Ministrilor, politicul și etapa pe care le un compromis de amuitor să când îi dau trasa să iau țiul din bebi, mă grea. Dar le vreau din avansis gata pe doua pochițel, că pentru ăsta politicul și etapa pe care le pot. Ai avut magalitate să ați gata dobrui sau ce? Să ați gata dobrui sau ce? Ce ni-a zis acolo? S-a interesul idealist? Am zis că am zis că spate spate ai de serios Europa și ce? Ce te-au promit de formalizare bolii când a vitrei care îți convine? Ai zis la tarță și la teșteau al grupului. Dar titcos, ești adunit ca statul nu vă am zis, ține am de vin, e pune mâini. Are să parlamentul politicul partei. Zogier ce cruă și zogier fi, are să am pulat organizație, să am de o să fie loc. Magra, ca să o chiria, zic, și eu, democratul lui Istuchi, nu ca la chiri, treba, și ei, pe vedere, ca o zi, azi, mitana municipalitate, ce am zis, pe care zic, e tira pe. Uțe, vin sunt, dar democratie, s-a dat jos, zic, magra, nu iubeți, dar, zic, s-a lăsat de am zis, ce le-am chiri. Și eu când am zis, am ars ceva nebicea tale, bă, am ușurit, dacă el e sunat, e blocul, droi, am ușurit, pentru că ați văzut s-a discutat, eu tema e cine, dar vitul cu gaițele, de ca unul se mergea, dar vitul cu metrii gafte, bă, dar bătul, bă, mi s-a ușurat, tu ai mergut cu bani. Am uitat, eset s-a capat un bloc, am uitat, ca de odet, vitul ăsta ars ceva nebicea tale, bă, ușurat, dar nu ușurit, bă, dar ați văzut discuția, bă, zile, dar ați ars ceva, ca unul mi-a văzut, bă, dar se culoare și mă urunde, mi-a tipsat, mi-a zis, e să crede, Mișoleuani, el a zis asolul meu. Dar ce e treaba regiunii? Otmat, cum e treaba de an, este mare, a fost de bulit, loca chatea, cu instituția și rolul. Teritoriul Moscova, așa e treaba, dar așa e teritoriul Moscova, dar așa e teritoriul Sahinței, teritoriul Moscova, dar așa e treaba, ar trebui, are la el. Guvernatorul e o camatie, guvernatorul e o camatie, el, e crema de ușor, e timpul. Constituția și țări, e open, guvernatorul e paus. Axa e treaba, e Guvernator, ani treba, e pironului, am guvernator să colibă guvernul să apuce, dar și eu le să crebă să aromat gălăbi, dar mas, carte urat, gauțele, monitoric, se vitori, se mas acolo, să aromat gălăbi, de clasul, organul, cu funcția, cu ce distanță se vitori, se vitori, se șerde. Și se o carte urat, colegialul, organul, guvernator și gălăbi. Da, guvernator, Constituția și lor, e o dată, e o dată, e o dată, am instituții cele mai bune, da, am uploi mimarcule, mi-au promis că au văzut ele bine, instituții lor, trebuie să fie bune, am dar ești poate mai. Mă grab, ce e în zogă, da, economicul, funcție, vis, regionistis, regionul, mișulovis, proiecte, vis, am forțe ele, și am rol să pune, să lase pune, pozitiv, la tot, regionul, doar să stai, să stai, am ce întreba, au ieșit la comunic, mecanisme, am ați văzut, au ieșit pe zeta pisie, o? Am idou, dar de-a doua guvernatorul să-i studi, izgărze colegiul Bulgarul și Fnata, ar ceva mai e, a, ne fi pirogul lui Martua, am gărze să-i pirogul. Cam o idee să-i vizi, arăsa parlamentul opoziția, cam o idee să-i vizi, cam teorii, arăsa pe lucrurile, tu ești. Ești cu șeii treba. Ara, e să-i gau ochi. Ce-i mai dau ochi? Eu să-i pirogul, atunci ce-i compromisul lui Arian de gau ochi, să-i zali, cătale, funcție, ce-i măsuri, să-i constăție, o gau ochi. Am guvernatorul și zice. Iba, da. E la ce e pas față de tips. Aki, iko holme dava magalitet ratom și izleba arceuli merisan gambirus gadabit. Magalit Italia și ce uzlia azilobrim sabtobs mecanizme gada akenos shemadgelobis nakhveli dogon titon sagrebulus ishle, anu orive minis Italia și. Magalit Germanis randomime mitsashi an Austriashi ari mecanizmi ro mosakhleobis 10% ce uzle dasur sagetki an sagrebulus nakhvars. Da, საქართველოს ისიც შემოგვიგულობს 2-3-ით შეუძლია დანიშნოს გადარჩევის არჩევნები, ანუ რეფერენდუმი, სადაც მოქალაქეები მან დასამორძლებენ. ჩვენ სხვადასხვის თავდაპირველი ვერსიაში აი ამ ვარიანტის შორის მუშაობთ. უბრალოდ ჩვენი მექანიზმი განსხვავდება იმით, რომ აი ეს გადარჩევის არჩევნები არის გამოტოვებული და უბრალოდ კიდაბელი გარეშე არჩევნები ინიშნება. ეგ არის ჯერ უნდობლობას რომ გამოუცხადებს ფაქტურად საკრებულო ჩატარდება მოსახლეობასთან რეფერენდუმი. Să și angajăm că digar și așa. Anu eșuă mecanismul ăsta. Zamotul e bunitor, is mecanismul bilo. Canscoa mi-a centri să fac. Fem, să așa, eu să fiu pita mi-a dat vizera. Fem, ca nu să-l fiu pe setul, bat, ai să-i urat, mă duc să-l urat, dar cum mai înțeleg eu. Adilo, lui Doneze, am gimbel să-l sacre pe ușor, sunt plăi, mi-a gimbel să-l sacre pe ușor, sunt plăi, mi-a gimbel să-l sacre pe ușor, sunt sacre pe ușor, sunt sacre pe ușor. Dar să vedem că ești ase gamiciul municipalului Dumnezeu. Și șeful așa, așeul, gamgebe, are comis, a crezut, adilo, mi-a spus, au domnul. Și șeful așa, am ასეთი კლასიკური გამოჯრობა ის პირდაპირ გარჩეულია და ამიტომ საკრებულოს არ ქონეს ამის უფლება. ასეთი პრეცედენტები სხვა სხვა ქვეყანაში გვაქვს. მაგრამ ჩვენ ვიდეგით ერთ მეორს რომ რა გვიგებს? ერთის რომ პირდაპირ არჩევითობა
რომელიც გარკვეულ რისკებთან არის დაკავშირებული, ვერც სათავრობო ვერ გამეთა პირდაპირ არჩევითობა, ამას ყოველწყო საუბარი. Და მეორე მექანიზმი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვნად გადაზღვეული. პირველი ექვსი თვე არ შეუძლია, ბოლო ერთ წელი არ შეუძლია, საკითხი თუ ჩავარდა, ექვსი თვე არ შეუძლია. Მე რაღაცა პოლიტიკური შემაკავებელი. აბა წარმოვიდგინოთ ჩვენ საკრებულო, რომელმაც გამოუცხადა უნდობლობა მერს და იმან 45 დღეში ისე მოიგო იქ არჩევნები. პოლიტიკურად რამდენად შემაკავებელია ეს მომენტიც. ანუ ჩვენ არ ვფიქრობ რომ ეს იქნება მუდმივი მექანიზმი და სისტემატიკური მექანიზმი, ეს იქნება გარკვეულად გამონაკლისი და ფაქტიურად კონსენსუსი იქნება რომ ამ მერმა რაღაცა შეასრულოს. სინამდვილეში მთელი დარტყმა წამოვიდა იმისთანაც უფრო ჩვენ წავიდეთ იმით რომ ერთის ხრივ პირდაპირ არჩევითობა ეს არის პირველი ჩვენ კანონში უფლებამოსილებებზე ფინანსებზე და ბევრ სხვა რაღაცასთან შედარებით გაცილებით მეტ შეიძლება მივაღწიოთ პირდაპირ არჩევითობით იმიტომ რომ ჩვენ პირდაპირ არჩეულ მერს დიდ ფაქტიურად მოკავშირეს და ამ პროცესის ნაწილს შემდგომი დეცენტრალიზაციის პროცესის ნაწილს თვით ამ ლეგიტიმაციის ქონე პიროვნებს რომელიც გაცილებთ რომ მნიშვნელოვანი შორსკი მოვალია ვიდრე ის რომ იყოს რაღაც მექანიზმი გადაწერილი რომელიც სხვადასხვა ვარიაციები ევროპაში შეხვდება და რომელიც ევროს აღჭურ დაგვიწერა რომ თქვენ პირობებში ეს მექანიზმი შესაძლებელია რომ ჩაიყაროს რომ არსებობს და ამაზე რაღაცა კაფიო ნეგატიური პოზიცია არ გონი ესეც გარკვეული კომპრომისი შედეგია ჩვენ წარმოვიდგინეთ რამდენი რისკები როცა დაიდებოდა და პლუს მინუსები პირდაპირ არჩევითობისა რამდენი რისკები შეიძლება ყოფილიყო საუბარი ხო აქედან გამომდინარე ეს არის შემდგომი დარჩა საკითხი რომელიც ტერიტორიულ ოპტიმიზაციას შეეხება რა თქმა უნდა ეს დროსთან მნიშვნელოვნად იყო დაკავშირებული აქ იყო რა თქმა უნდა ერთ წამს ეს პროცესი მათ შორის საარჩევნო ცვლილებებთან დაკავშირებით საარჩევნო ცვლილებები იბადო რომ ერთხელაძე შეიძლება და დაჩერდეს არსებული მოდელი ეხლა გარკვეული გაუმჯობესება ეხლა მიდინაროს პარალელურად პარლამენტის გახლებიდან მე მეკითხები რომ შეიძლება დაუსრულოს რომ გარკვეული გაუმჯობესებისკენ ეს საარჩევნო სისტემა ის და შეგვიძლია რომ თავგეწყვეტა ეს ერთი წელი არ წასულიყო გაუმჯობესებისკენ ან სამი წელი და ცოტა გაუმჯობესებისკენ გასული ეს არის ვთქვი არჩევა რა მოლი არჩევანი წინაშე გავა ეცეს წინ ნამდვილად არის პირობა მით უმეტეს როცა ჯერ კიდე რეფორმატორების კოდექსი შემოშოვებაში იყო და საარჩევნო საკითხებზე ეს დადასო. მე მგონი დრო გამიხოვ. ეს კითხები რომ დაისმევა მე შეიძლება დიდი მადლობა დიდი მადლობა ბატონის ამ უცურავი კარგი ყოფილიყავს ხელმანე მე პირადად კიდევ უფრო მეტი კითხვა გამიჩნდა. თათული უკვე მყავს სიაში ახლა და იმის და ასოციაციიდან და ეს იქნება პირველი მაგრამ ესე იგი მეთოდი არის ესეთი უბრალოდ ხელი უნდა აწიოს და მისი სახელიც არ მახსოვს უბრალოდ უნდა მითხრათ ჩემი სახელი ვიცინიშა. და თქვენ საწიეთ ხო ხელი? კარგი, დავიწყოთ და ესე იგი ვისაც სურვილი ექნება რომ კომენტარი გააკეთოს ან კითხვა დასწროს უბრალოდ ხელი საწერით მაინჩნეს და ყოველს ყოველთვის საშუალებას. მე ამიტომ მეც საჯარო სიტუაციის ოკუპაციას გავაკეთე. თქვა და ხოთ ერთ საკითხზე ვისაუბრეთ, რომ შეიძლება ყველაზე უახლო ეს თემას, რომელიც ყველა აქტუალურია. თვითმართლობის მოხერხება და გაგრძელებას, თუმცა ვეცდები რომ ამოვწერო ეს საკითხი. პირველი საკითხი იმ შესახებ ისმევა კითხვა დაიღვა თუ არა რეკომენდი. ჩვენ არ საკითხებს ორგანიზაციები, რომელსაც საფუში ქავსებს გასხატება ეს ახალგაზრდა ასოციაცია საქართველოს სახელმწიფო საქართველოს სამხედრო ნაჩვენები და ხელისუფლება საქართველოს ვფიქრობ, რომ მომდის დაიწყო, ამიტომ აღნიშნული საკითხის პრინციპული მნიშვნელობის საკითხი და მხოლოდ პირველოს მერე შეძლო პავლოს მასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება. არა შეიძლება მეორე მოსვლა საკითხი, მეორე მოსვლა მასი ამ საკითხის დასაშვებელია, სულ აღნიშნეთ, რომ მეორე მოსვლა ენერგი კანხო არის ის ფორმული, რომელზეც საზოგადო ორგანიზაციებს მიწდება ხელი, აღნიშნული ორგანიზაციები ეწრებოდა კონკრეტის ხდომას, თუმცა ეს საკითხი აღნიშნულია. ამავდროულად, პავლოს ორგანიზაციის დეპარტამენტის მიმოწოდებული დოკუმენტაციით იმყოფა, რომ მეორე მოსვლა მხარდაჭერილ კონფერენციაში არჩევნებმა ასევე აღმოჩნდა და ის პირველად ტექსტში აისახა ყოველ მეორესანე მოსვლაზე გამოჩეკულ ტექსტში. ამიტომ ეს არის ჩვენ ბოლომდე გამოვიწეს და დოკუმენტები. მოხდებოდა ეცესი. მეორეზე დავთანხმდით. ეს ახალგაზრდა არ გამოსულა. ეს უნდა გამოსულიყო ამაზე საუბარი. მეორე საკითხი, ეს შეეხება დაცვით საკითხის შესახებ, რომ ახალმა ეს კოდექსმა დაადგინა ფორმულა, რომელიც გამოიყენება პარტიის მართვაში, ერთეულში საჯარო მოხელით მაქსიმალური რაოდენობა და ეს ზოგიერთ შემთხვევაში შესაძლოა იწოდეს შტატების შეიძლებას, ამიტომ გამართლებული არის კანონის ძალით მეტყველების მიმართულების ყველა კონტექსტში.
Ce s-a mai întâmplat, auzi, lipa?
ერთ-ერთი ნაწილი, ერთ-ერთი მიზეზი რაც თქვა ამას. ამიტომ ამ შემთხვევაში ხალხსაც შეეხება. ორ სუქალეს რაც შეეხება, გასაგებია რომ არსებობს ინდივიდუალური გამოლაგვისები, ისიც არის მოვალეობის შემსრულებელი. აი ახლა მაგალითად ჩვენთან სამინისტროში თუ მოვალეობის შემსრულებელია. მე თუ მისი განთავისუფლება არ შემიძლია, კი ვერ გამოთავისუფლებ და მოვალეობის შემსრულებელი იქნება, სანამ მე ვარ ხელშეშლის პირობები მის განთავისუფლებას. ანუ მოვალეობის შემსრულებლობა მას გაუგრძელდება. Iar are nevoie de ușor lucru, vorbesc tot mesele, dar știu, adamele sunt absolut nevoie de ușor lucru. Are nevoie de ușor lucru. Asta, dacă o știi, e nevoie de ușor lucru. Poți să ai nevoie și așa e, dar dacă o ușor lucru, mă zic, dar dacă o ușor lucru, nevoie de ușor lucru. Cardi, Mișa, ești tu ai avut cum ești avut să te duci la doctor, te duci la doctor. Tu ești de bărbat, la doctor, să te duci la doctor, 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 la Dacă nu ești ieșuri, nu ești la bază de o observație, se spune că ești la bază de o observație, mai ales ai interesul observației. Și am niște lovani, am și adresele. Stilul nu are tot pe ușa, pe data, ca la urmă, ești la bază de o observație, ca la urmă, ești la bază de o observație, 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 ești არ უნდა მსჯელობდეთ, მაგრამ ახლა ძმევა ჩაცმული, ასე ვთქვათ, ლაგოდროფებში ასვათებს დავიდია, მადლობებს თქვენ სამწარეთებს, მაგრამ მაინც. ბატონი დავემუქრა, რომ 71 მაჩვენებელი შეუკვრო, ასე ვთქვათ, კრიტერიუმ შეუკვრია შანთოლოს კიდევ, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი არის ჩართულობა. აქ ახლა მსჯელობა იყო ადმინისტრაციულში დაკავებული ხალხის კვალიფიკაციის მიხედვით, ასე ვთქვათ, სულ ასე ვთქვათ, კრისტალურად ჩატარებული იყო ამ ჩატარდეს ეს პროცესი, მაინც ეს არის მოდერნიზაციის რეფორმა, იმიტომ რომ არაეფექტური თანამშრომლის გამოვლენა ადამიანის, ეს არის დემოკრატიის, ეს არის ჩართულობის რეფორმა. აი ეს ნაწილი ამ პროცესს განვასრულებს. თუ საზოგადოების ადგილები არ იქნება, თუ სოფელში არ აირჩევენ, თუ ამბობ თუ აქო თუ ბიუჯეტიდან რაღაცა პროცენტს მიცემენ, არა იმას მიცემენ, არა მიცემენ. აი რაღაც შეჭა ხელში. ჩემი კითხვა არის, შეგიძლიათ განცხადოთ თუ ეს არის რეალური რეფორმა? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვთქვით, კიდევ ერთ მეტაფორას მოვიყენო. შეგიძლიათ თქვა, რომ ბავშვი იზრდება. მაგრამ განათლებული თუ არის, ეს მაშინებიც ამ განათლებას იღებს. ბავშვი იზრდება რაღაც ერთხელ, შეიძლება კედელზე წარწერები წაიკითხოს და ის ისწავლოს, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, თუ ჩართულობა არ არსებობს, თუ ჩართულობის არეა იზრდება, მაშინ რა რითი არის თვითონ პროდუქცია? დიდი მადლობა, მე მგონია შეგიძლიათ აპასუხოთ მემარი ბატონს არის თქვენს თქვენს. მე მგონია სამი მემრო უპასუხოს კარგი. შენ რეფორმა როდესაც გავიხსენთ, მიდიქით რა სიტუაციაში ორი სექტორს გაუკეთა საქართველოში 1000-ზე მეტი ერთეული. შესაბამისად, ჩვენ ვარ ევროპაში მეორე ადგილზე დიდი ბრიტანეთის შემდგომ მუნიციპალიტეტის მოსახლეობის საშუალო რიცხვით. ვარ ევროპაში ლოურდსკრაინში დამახასიათებელ მუნიციპალიტეტების როლს. ჩვენ რაც მოხდებით გარკვეული ინტერესების ფოკუსირებაზე, მაგალითად, სახალხო მობილური ინტერესი იყოს ერთი ტიპის ინტერესი, რომელსაც ეკნება თავისი თვითმმართველობა, მეორე სტუმართი სასოფლო ინტერესები, რურალური ინტერესები უფრო სწორად, ხაჩოლის მაღალხო სხვა ინტერესია, ბაშვა ინტერესია, და შემდგომ მუნიციპალიტეტის დასწრებელი ერთად არ ჩაფრთხილა. მაგალითად, წყალდიბო, რომელიც ქუთაისთან ახლოს არის და მე სოლივით არის აჭრილი, ასე ვთქვათ, ეს სოფლები, რომელთაც არანაირი კავშირი არ აქვს წყალდიბოსთან და წყალდიბო ქუთაისის გარეუბანი თან უფრო ახლოს არის, ვიდრე მისგან 52 კილომეტრში დაშორებული სოფელთან, ან დუშეთი, სადაც გვაქვს მდიდარი სოფელი ჭოპორტი, ურბანული დასახლება დუშეთი და თქვა ჯინვალი და გვაქვს იცით ძალიან მაღალხიანი შატიბები და შემდეგ, რომელიც სულეც სხვადასხვა ინტერესები, მაგალითად, როცა გვაქვს ინტერესი გასანაბრები პოლიტიკა, ჯერ ეს მუნიციპალიტეტი შიგნით არის გასანაბრები და არა სხვადასხვა მუნიციპალიტეტი. ეს პროცესი როგორ დაუწყეთ? რაღაც უნდა დავიწყეთ. დავიწყეთ იმით, რომ შვიდი თორქოლი ქალაქი გამოიყო,
და ჩაიდო მექანიზმი ოპტიმიზაციის. ეხლა ჩვენ ამ დღეებში ვუშაობთ ამ შვიდი ქალაქის გარშემო, როგორ შეიძლება თემი ჩამოყალიბდეს. ჩაიდო მექანიზმი გამოყენებისა, კონსოლიდაციისა, თქვენ უახლოეს კომისია კომისია არსებობს და კომისია უკვე ამ კვირაში იმჭირა ძირითადად გეგმა დაისახა ამ პროცესის როდის გამოაქვეყნა ეს ინვერსია ეს ვარიანტი, რომელზეც შეიძლება ოპტიმიზაცია მოხდეს. ახლა ეს მექანიზმი დაწყება, მაგრამ ეს არ დასაწყის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროცესი დასრულდება 2016 წლისთვის, ეს პროცესი დასრულდება. რაღაცა დაიწყო ამ არჩევნებში, მაგრამ ძირითადი ნაწილი მაინც იქნება უფრო არჩევნების მერე ეს პროცესი იმდროინდელი. რამაც ჩართულები იქნება საკრებულოები, ჩართულები იქნება საზოგადოება და შემდეგ რამაც უნდა გამოიწვიოს დაახლოება საჯარო ხელისუფლების მოქმედებას. ეს არის პირველი ჩართულობის პირველი ეს ფიზიკური დაახლოება და მენტალური დაახლოება, იმიტომ რომ წარმოვიდგინოთ 50 კილომეტრში არსებული სოფლის მოსახლეობა და ქალაქში არსებული საკრებულო, რომელიც ძირითადად კონცენტრირებულია სოფლის პრობლემებს, ხო? ეს არის ფიზიკური და მენტალური დაახლოება. მეორე, პირდაპირ არჩეული ამ გამგებელი და მერი, ეს არის პასუხისგებლობის და ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია ჩართულობისთვის, იმიტომ რომ ეს გაცილებით უფრო სხვა ტიპის არჩევნებს მოიწონს, გაცილებით სხვა ტიპის ურთიერთობას მოიწონს ამორჩეულთან, ვიდრე თქვა პარტიული სიერის საკრებულოში მხოლოდ არჩევნები, რომელიც აქამდე ჰქონდა და საკრებული მაჟორიტარები. ეს მეორე მექანიზმი. მესამე, ფუნქციების და უფლებების გაზრდა. დღეს რომ მიიღა შენ, ეუბნები რომ ეს საკითხი გადამიწყვეტე, მაგრამ იმისთვის რომ გადაწყვეტოს საკითხი მუნიციპალიტეტმა, მან უნდა მოძებნოს ან გუბერნატორი, ან მაჟორიტარი, რომელიც ჩამოვა თბილისში და აქ შეხვდება ან ფინანსთა სამინისტროს, ან რეგიონული განვითარების სამინისტროში ვიღაცას და შეეცდება, რომ აქედან რაღაცა ფული მოიპოვოს, რომ იქ მაგალითად მესტიას უნდა ტრაქტორის ყიდო, რომ გზები გაწყდეს. აი დღეს დამირეკეს, მერეკავთ, ხო? ჩვენ ახლა ამ საკითხზე, მან უნდა წარმოადგინოს მთელი დოკუმენტაციის კასკადი, ჩვენ ახლა კომისიას უნდა გავიტაროთ, მე მოამზადოთ ფარმის განკარგულების პროექტი, განკარგულების პროექტი შევათანხმოთ ფინანს სამინისტროს და რომ ხوار ცდება, ხوار დახარჯა ეს ფული და ძასტ პროექტებისთვის. მე ეს გადავაგზავნოთ თავრობაში, იმან მიიღოს განკარგულება, მე თუ რაღაც შესყიდოს და ის პოლიტიკა დაჭერა და მთელი ამები ხდება. ერთი ორფიანი ახლა ჩვენი დავაჭარეთ ბოლო პერიოდში რეგულაციები დაუსრულებელი. ხელის პროცედურა როგორ უნდა იყოს ჩართული მოქალაქეობები ვიდეთ და ახლა ეს სამბავო ხდება ის რომ ის არის გადაწყვეტი არა გარდა მას უნდა ქონდეს ფული ექსკლუზიური უფლებამოსილებები რომლის გადაწყვეტაში იქნება ავტონომიური და რას თავი ახლოს იქნება იმ მოსახლეს ინტერესთან. ანუ თუ იქნება რაღაცას საავტომობილო მაგისტრალის გარშემო ან ხეობის გარშემო არსებული სოფლები ერთი მუნიციპალიტეტი მათ ეწოდინებათ რომ ის რომ დასუფთავებაზე ფიქრობს ის რომ გზის გაყვანაზე და წყლის გაყვანაზე ფიქრობს ის ფიქრობს სწორედ აი ამ ხეობისას და რა ხუთ ხეობისასა და პლუს ერთი ქალაქისას. აი ეს არის ჩართულობა, ერთისთვის მას უნდა ქონდეს პასუხისგებლობა, უნდა ქონდეს ის რესურსები რომ ავტონომიურად გადაწყვეტოს, ქონდეს ტერიტორიული და სხვა ტიპის სიახლოვე და ამან უნდა უზრუნო ჩართულობა. რაც შეიძლება მოქალაქეთა ჩართულობის დამატებით მექანიზმებს არაცაურობი და ამ საზოგადო საჭიროებზე ამაზე ვფიქრობ, რომ ამ წელს გამავლობაში შესაძლებელი საკანონმდებლო ინიციატივა მომზადდება, რომ დამატებითი მექანიზმები ჩაუდგნენ. აი ეს არის პირველი ნაბიჯები. შემდგომ უკვე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს შედეგს გამოიღებს ჩართულობის გასწრების პროცესში. ანუ კითხვაზე, რეფორმა იყო თუ არ იყო რეალური? პასუხი არის ის, რომ დაწყებულია რეფორმა. რეფორმა არის, თქვა აწყო გამძობით დროში. ასე გეკეთეთ. ბატონო დავიწყე. მე მგონი საინტერესოა.